Atomis მოძრაობიდან კოსმოსურ ხომალდებამდე. Მუზეუმი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ექსპოზიციით გამოირჩევა, სპეციალურად სხვა ამბებისთვის სალომე ბენაშვილმა მოინახულა. Თუ ოდესმე ჩიკაგოში მოხდებით, ამ ადგილის დათვალიერება აუცილებლად უნდა შეძლოთ. ჩიკაგოში ყოფნის დროს ცივი და ქარიანი ამინდი დაგემთხოთ, მაინც არ მოიწყინოთ. ასე დროს თქვენი საუკეთესო თავშესაფარი მუზეუმები იქნება. ჩიკაგოს სამეცნიერო მუზეუმში მოხვედრის შემდეგ დროს არ დაკარგავს, თუმცა ამ უჩვეულო საგამოფენო სივრცეში დაკარგვა ადვილად შესაძლებელია. თითქმის საუკუნოვანი ისტორიის მუზეუმი უკვე წლებია კონტინენტის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მუზეუმის სტატუსს ატარებს და 1923 წლიდან დამთვალიერებელს მეცნიერების ისტორიულ ეტაპებთან ერთად უახლეს ტექნოლოგიებსაც სთავაზობს. მარტივად ხელის დაჭერით, აი ასე წარმოიქმნება ცუნამი. ჩვენს დამთვალიერებელს დეტალურად შეუძლია შეისწავლოს ეს უცნაური და საინტერესო ბუნებრივი მოვლენა. ცუნამი, რომლის წარმოქმნას საკუთარი ხელითაც შეგიძლიათ ფიზიკისა და ქიმიის თვალსაზრისით საინტერესო ბუნებრივი მოვლენების დარბაზის შემადგენელი ნაწილია. ეს ტორნადოა, შეგიძლიათ სიმძლავრე მოუმატოთ, ან ტორნადოს შიგნით მოექცეთ. ტორნადოს სიმძლავრის მომატებაც და მასზე დაკვირვებაც აქ ძალიან მარტივი და უსაფრთხოა. ბუნებრივი მოვლენების ამ დარბაზში ტორნადოს გარდა ლავის მოძრაობის, ატომების შეჯახების სინათლის ფერებად დაშლის და ელექტროველის თვისებების ნახვის შესაძლებლობაა. მუზეუმის ერთ-ერთი მთავარი მუდმივმოქმედი საგამოფენო სივრცე ადამიანს ეხება. ბუნებრივი მოვლენების შემდეგ ადამიანის აგებულების ნახვის საშუალება ძვლის ტვინიდან სისხლძარღვებამდეა შესაძლებელი. სისხლძარღვების სისტემის და ადამიანის სხეულის უკეთ გაცნობის შემდეგ შეგიძლიათ, რომ საკუთარ ორგანიზმსაც ჩაუღრმავდეთ და მოისმინოთ საკუთარი გულისცემა. სამის გარდა ამ დარბაზში შეგიძლიათ შეამოწმოთ ემოციური ფონი და გონების სისწრაფეც. ასამდე საინტერესო შეჩერების შემდეგ კიდევ ერთხელ უნდა გაჩერდეთ. რეალური ჩანასახების დახმარებით უცლოდ ყოფნის პერიოდის ადამიანის განვითარების ყველა ეტაპია წარმოდგენილი. მეცნიერების ბიოლოგიური ნაწილის შემდეგ ტექნოლოგიური მიღწევების ეტაპების გავლაც ადგილზეა შესაძლებელი. მუზეუმის ერთ-ერთი მთავარი ღირსება მსოფლიოს მთავარი მიღწევების ექსპონატები და მათი უნაკლო ანალოგებია. ქვანახშირის მაღარო, მეორე მსოფლიო ომის წყალქვეშა გემი, თვითფრინავი პირველი რკინიგზა და ქალაქის მოდელი მუზეუმში. ჩვენი მუზეუმის მთავარი პრინციპია ყველა სტუმრისთვის, ვინ ჩვენთან მოდის, სამეცნიერო, ტექნოლოგიური და სამედიცინო მიღწევა ადვილად აღსაქმელი გახდეს. შეძლოს საკუთარი თვალით დანახვა და მოვლენებთან ხელის შეხებაც. მხოლოდ უნიკალური ექსპონატები ჩვენს საუკუნეში არ გმარო, რომ მუზეუმი გამორჩეული იყოს. საგამოფენო დარბაზების უნიკალურობა, შესაძლებლობები და დამთვალიერებლების ინტერესები ჩვენთან ყოველთვის ერთმანეთს ემთხვევა. სამეცნიერო მუზეუმის დათვალიერებისთვის ერთი დღე საკმარისი არ არის. მეცნიერ კევინ ბერნს გაუმართლა. ის სხვა სტუმრებისგან განსხვავებით ამ სივრცეში ერთი თვე იცხოვრებს. ახალგაზრდა მეცნიერმა დღეღამიანი საშვი მუზეუმისგან ჯილდოდ მიიღო. ბედნიერი ვარ, რომ ასეთი საოცარი შესაძლებლობა მომეცა. დარწმუნებული ვარ, ამ მუზეუმში გატარებული დღეები არაერთ ახალ იდეას შთამაგონებს. ეს საოცრებაა. კევინი მუზეუმის მეორე რჩეულია. ყოველწლიურად კი ჩიკაგოს ერთ-ერთ მთავარ ღირსშესანიშნაობას მილიონობით ადამიანი სტუმრობს.